აი ამ წამს ძალიან მაგად გაწვიმდა. სხვათა შორის იმ ადამიანებს, ვისაც ეს წვიმის ხმა ძალიან მოგწონთ, თქვენ სპეციალური სახელი ქვიათ პლუვიოფილები. პლუვიოფილი. ანუ იმის თქმა მინდა, რომ წვიმის ხმა რო თქვენ მოგწონთ, ამას სხეულისთვის აქვს ძალიან სერიოზული დადებითი გავლენა და გეტყვით ეს რაში ვლინდება. როცა ადამიანს ესმის ეს წვიმის მონოტონური ხმა, ასეთ შემთხვევაში ამას ქვია ვარდისფერი ხმაური, ეს ადამიანის გონებას ამშვიდებს და განსაკუთრებით აქვე ითებს სტრესული ჰორმონის კორტიზოლის შემცველობას, ასე რომ დღის ბოლოს თუ თქვენ დაძაბული დღე გქონდათ, ეხა ფანჯარას რომ მიხვიდეთ და აი ამ წვიმის ხმას რომ მოусმინოთ, აი დამერწმუნეთ, ერთი რამდენიმე წუთიანი ეს მოსმენა გონებაზე ისე კარგად იმუშავებს და ისეთ კარგ ღრმაძის მოგვრით, რომ ძალიან ბევრ მედიკამენტსაც შეიძლება აჯობოს. სხვათა შორის ფსიქოლოგები ზოგჯერ ურჩევენ ხოლმე იმ ადამიანებს, ვისაც ძიმე ცხოვრება აქვს, არიან დეპრესიაში, აქვთ სტრესული პირობები, აწუხებთ უძილობა, რომ აი წვიმის ხმის ჩანაწერს მოусმინონ. რატო ჩანაწერს? აი ეხლა პირდაპირ შეიძლება მის მოსმენა. და კიდევ, ვისაც წვიმის ხმა გსიამოვნებთ, თქვენ როგორც წესი ასევე მოგწონთ ხოლმე ის სურნელი, რომელიც ამ ყველაფერს თან მოყვება. დამიწერთ აბა, თქვენ თუ მიეკუთვნებით პლუვიოფილებს, თუ კი, მაშინ ვიდეოს დაგულებაც არ დაგაუწეთ.